დავბრუნდით ისევ ეთერში სტუმრების შემოგვერთდნენ კიდევ ერთი საინტერესო თემა გველის წინ, მაგრამ თუ წინააღმდეგი არ იქნებით, მანდაც ისეთი სურნელია, მე მგონი ჯობია დროზე ვნახოთ რა არის ამ ყველაფრის მიზეზი. მოდი დავიწყოთ სალათით, რომელიც გადაცემის წინა ნაწილში მოამზადე და მაყურებელს კარგად ვერ მოუყევით რა ხდება შიგნით, რა გააკეთე და მოკლედ აღვხსნათ რა და რა ინგრედიენტი გამოიყენა. იქ ძირითადად ჭარხლის სალათი, აქედან გამომდინარე ძირითადი შემადგენელი პროდუქტი არის ჭარხალი. ცოტას ვიტყვი ჭარხლის სასარგებლო თვისებებზე, იმიტომ რომ ბევრს არ უყვარს, მეც მაინც არ გიჟდება. Მოამზადებთ საინტერესოდ, არის ძალიან გემრიელი და მაგის გარდა აქვს ძალიან ბევრი სასარგებლო თვისება, ჯანსაღი და ძალიან კარგი საკვებია პირველ რიგში ტვინის უჯრედებისთვის და ღვიძლისთვის. აი ჩვენ გვჭირდება მაკორო ტვინ გახსნილებას. დილით აი მსგავსი სალათს რომ მივირთმევთ, ნიგოზი აქვს როგორც ხედავთ, ნიგოზის ტვინზე კარგად მოქმედებს, ანუ ფაქტიურად ტვინი შეგვიძლია გავხსნათ ესე დილით ამ სალათით თუ დავიწყებთ. მომზადებას რაც შეეხება, ვაკეთებ დრესინგს, რომელსაც ვაკეთებ იგივე ჭარხლით. ვაბლენდერებ ნახევრად მოხარშულ ჭარხალს, ზეითუნისზეც, შავ ბალზამიკოს ძმარს, ლიმნის წვენს ვაწურავ, ცოტა ჟოლო დავუმატე მე ამ შემთხვევაში. ერთი კითხვა მაქვს, ნახევრად მოხარშულ ჭარხალს რატო? იმიტომ რომ სუ რომ მოიხარშება სასარგებლო თვისებებს კარგავს. და ერთი ის რომ კარგავს სასარგებლო თვისებებს და მეორე ის რომ მე ესე უფრო მეგემრიელება ვიდრე ჩახარშული რაღაცა მესაჟი ჭარხალი. სალათშიც ესეთი ჭარხალი გამოიყენეთ. სალათშიც ესეთი ჭარხალი გამოიყენეთ, რომელიც მოვთუშეთ სუბუქად, ესე კუბება დავჭერი და მოვთუშე თაფლში და ლიმნის წვენში. ანუ ესე ტკბილი სალათი გვაქვს ფაქტიურად, იმიტომ რომ ნიგოზიც კარამელიზებულია, მოხალულია და თაფლი აქვს ცოტა და ეს არის თხის ფეტა, ანუ ყველი, რომელიც ამ სიტკბოს თავის სიმლაში დააბალანსებს. გემოების მიქსი გვაქვს ესე იგი, ტკბილის და ლაშა ყველის. პრინციპში ყველაში რათა გემოვნებენ ხოლმე თხილთან და ნიგოსთან ერთად და ალბათ ეს ეს ხარა ყველაფერი ერთად იქნება ძალიან საინტერესო. მოდი მე ადგილს გაგითავისუფლეს მთავარი კერძით. Da, ce ni desertează, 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 ჯობია რომ გავაციოთ სადღაც 10-15 წუთი დაჭრისას პრობლემა რო შეგვექნას უფრო მოხერხებულად დავჭრით შემდეგ. მე მგონი დღევანდელი სადილი შედგა თავის თავარი კერძი მოიხსერი ჩვენ თავგადით და მაშინ ჩვენთან ერთად გადმოინახეთ რა ჩვენ სტუმრებთან იმიტომ რომ ეჭვი მაქვს ეს თემა შენთვისაც საინტერესო იქნება ხო? ეს საკმაოდ აჰა, კარგი. საქმე ისაა, რომ 26 და 27 სექტემბერს ქარვასლაში გამართება ხარისხიანი ქართული პროდუქციის გამოფენა გაყიდვა. ნაწილი ბუნებრივია ძალიან მცირე ნაწილი არის ჩვენთან წარმოდგენილი. მე პირველ რიგში სტუმრებს გაგაცნობ და შემდეგ რა თქმა უნდა დავიწყოთ საუბარი, გვაინტერესებს ხომ რა პროდუქცია წარმოდგენილი. ტარიელ ზივზივაძე, ქარჯის მოძრაობის ინიციატორი, ნატალი საგინაშვილი, სავაჭრო და ბიზნეს ცენტრ ქარვასლას მარკეტინგის მენეჯერი, მარი დანელია, ქართული წინდას წარმომადგენელი და საშა გოცირძე, კომპანია კროიტერ ენდ გოცის დამფუძნებელი. ხო სწორად ვთქვი? დიდი მადლობა სტუდიაში მობრძანების, მე გამიკვედა რომ ეს ქართული კომპანიაა, თუმცა როგორც გავიგე, უბრალოდ თანამშრომლობთ გერმანიასთან და აქედან არის და აწარმოებს ტყავის აქსესუარებს. სანამ მაშინ დეტალურად ვისაუბრებთ იმ პროდუქციაზე, რომელიც წარმოდგენილი იქნება ამ კონფერენციაზე, ბუნებრივია საინტერესო ამ კონფერენციის მიზანი რა არის, ის კომპანიები რის მიხედვით შეირჩა, რომლებიც მონაწილეობენ ამ ექსპოზიციაზე. გამარჯობა. სავაჭრო და ბიზნეს ცენტრი ქარვასლა მუდმივად ცდილობს მომხმარებელს ახალი და საინტერესო ღონისძიებების შესთავაზოს. ჩვენ გვქონდა ბევრი სხვადასხვა სახის ღონისძიება და ამჯერად გვინდა რაღაც ახალი, უფრო რაღაც ეროვნულ მოტივებზე, ეს თქვა დაფუძნებული ღონისძიება. ამიტომ ჩვენ, ანუ ქარვასლამ და მოძრაობა კარჯიმ, ეს თქვა მოვილაპარაკეთ და გადაწყვეტ გავუკეთებინა ერთობლივი პროექტი, რომელზეც უკვე საკმაოდ დიდი ხანია მუშაობთ და უკვე ამ კვირის ბოლოს როგორც იქნა ეს შედგება ეს ჩვენი პროექტი და ძალიან გვიხარია. რაც შეეხება მონაწილეებს, ამაზე შემდეგ ტარიელი უფრო კარგად ისაუბრებს, თუმცა ანუ ეს არიან ის კომპანიები, რომლებიც აწარმოებენ მხოლოდ ქართულ პროდუქციას, მხოლოდ ის კომპანიები, რომლებიც აწარმოებენ ქართულ პროდუქციას. და ანუ დაახლოებით 25-მდე კომპანია არის და ძალიან გვიხარია, რომ შაბათს ეს ღონისძიება დაიწყება. ერთად მოიყრის ეს 26-ივე თანდე. საინტერესო სლოგანი ქონდა, ხო, ზუსტად ამაზე მინდა. ქართული ყველაფერი კარგია, ხო, არ მეშლება, მე შემოკლდა და დარჩა ქართული კარგი და ბოლოს მივედით ქართული. როგორ არ ვეც, ემზადები, ემზადები. ემზადებული ვარ. მართლა როგორ მოხდა ეს სლოგანზე მოკლედ გეტყვით, რომ აი ბაზარში ვყიდულობდი, უბრალოდ აი ხახსრა და ქალბატონმა ჩააყოლა ბოლოში, რომ ქართული ყველაფერი კარგია და ავიტაცე რაღაცნაირად ჩარჩა პრინციპი.
Erez, nagat perioadă vii când ne-am sloganat, dar mere nu ertertma pretenția că am tăcut aruai. Ai la peri argi arari, s-a dat. Martalia. Am luat de cartulii de argic, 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 dar ai căciță mere o cu. Da, ai cu lisișcume ba am webgurd ce se ține. Pirul ești rătă, mătrau bădere rătă, dar ușuat webgurdii, mi toro esaris tema romelit, cei nu apicrebs, cei nu artam, cu care mi-am calat câbi, cei nu iubit mă tragați, zvicu mă tragați, zanu. Tân tema. Zogadat că etilul trebuie să tema de economicul zda da să știm de nu tema adresa, că ina blogi ce am azemet colabda. Am tot să ne ducem arii, știm de cășiro. Cartel monxmare bels, cartel idoels. Vas avut cartulis idoa, cartulis da paseba. Ai văzut aici magalița țuieni, ho? Bazării 80% tarab, cartul țuieni, realul de trei. Ida vezi? Ați nu bătit tarari, brand, perioada cartului brand. 80% am zândit. Dacă zero gindo de zver n-au. Martalia. Didi probleme are, ai mi-e minte da ușurat cu două, ma gram ertertic o lasă didi probleme. Metzki așa tu își informează bolada mi-e străt. Ma acușarii, roai, și rad n-au. Este cartulii producte. Zusta te gico, am să vă liro. Țuien, internetul tău să rezist. Arga David, cuvet. Magram, gândul doar la gata, gagoi că te vine, o să te helșe sahebi, da? Tan conda contactevi, tan carvas la, se te gurci în gomi, am sa kit chirom, nu, talian, talian, helișe guitsko, au de kit teli, tu ai bizgan luba și mușaut, asobit business compania, șevehmianet, magram, a ce o să ai? Și nu te cunosc pe gurci, atâta se pensa cu toată producția, asta am mitrat pe popularizarea, am cunoscut. Zusta te gari, san, vai, meți tavis droze, mindu, da, Rășeii zile băgava că to însetir o dăzără tema, xo așeii le bara tu bralut ilap arăco, xo. Mereu de când decembrie șiech, la gasul decembrie scunda, ce mi pira de uzdat gian camutzeva, xo vel de cuidul obi tito cartul produs, mereu surat sugebdi, patras tatia sua că tebdi, de ce mi sabe pira de gurze, tare el zivziva de jizer debdi. Ama camutzeva mereu camuchma ureba, uke teberul și atma adamian ma davitzre, tigiu da izustat mașin, ce amu halib da carji. Anu, carcul exact, gavi iar, carcul gamut stilul, dagui grobda, carcul contacte, dagui grobda, da, mereu vii picre tro, modi gavi că tot deseti tipis gamut pe negari doa. Carul asla, da, zdrobă carji iar, organizatore bi, hardam ce ricoa, sakatulos permir ta asociația, ASEV, sa reclamă compania, pati artist Gwehmare, va pe urala sa rața și, sau ce știu, că nici studia smisi, ca te pune, am venit da suci. Nimic mare să se facă. Hodai, cei care bani, grupii companiei bisa, grupii companiei bisa, romle mați chatuales rom, matuis, aset tema și muneți leoba, ik neboda, zalenk argi, pe urigage bit. Hodai, aia ca orte, ha, acolo la președinte. Scoate și orisilia, mem gonit, sam zareul, știți, igive problema, imit, am rămas șirat, zareul, leps, uțeut, ca mui, enon importirabuli produs. Și ce s-a mai mișat, deci contrabandului se dau arcoatra. Producția, Tanhastan, s-a ridicat, așa, bun, țalian, zuici, de bătau, stau, timi, transporti, de bisharjia, hola perier, tata, s-a încargat, ne bătau, pe ce nu erau nulei, Mie am văzut că cartul este tihos, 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 cartul Cartul este mocală că zasă, cum ești. Așa e, îmi asa zucti helpas. Companiile sunt adzliere, plus că când sunt adzliere, realul a des aici să hebat îți teul, ce înganis, jibeze. Magram, ești ho Marti va da ot cui, am asumat de alen seriosul, mușaoba, ce mi-ți cueni, cuelasi, da, zogada troi, ubralom o xmare beli mi-ți teul, roța, picrops cuenze, ho, pirueric și alternativa, gani, nu sunt cartuli, roța picrops chaize, pirueric și cartul zei picrops, roța picrops, nu pori principi și. Roța picrops, tunda, tunda, ședene, tunda. Cartul, scoate și. Rogoriți ar trebui, tocmai, Maria Kesar. Ai, ti-ai dat globa, ce-ai spus, ai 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 spus, ai
ამით, ანუ ტელევიზიაში ცოტა ფინანსებში ვერ ვართ ისეთ უზრუნველყოფილი, რომ ესე მასიურად მივიტანოთ მომხმარებლის ყურადღებას. Მე მიხარია, რომ ჩვენთან ხართ და დემოკრატიული კაი. ძალიან დიდი მადლობა ამისთვის. Და ვცდილობთ აი ესე ჩვენი საკუთარი შესაძლებლობებით მაქსიმალურად მივიტანოთ მომხმარებლამდე ჩვენი პროდუქცია. Უკვე 4 წელია რაც ბაზარზე ვართ. Ვცდილობთ რომ 4 წელს განმავლობაში რომ ერთადერთი ძირითადი მესიჯი რაც გვაქვს ეს არის ხარისხი. Სწორედ ამიტომ ვეცადეთ და შევქმნით პროდუქტი რომელშიც მთლიანი კომპონენტი ანუ ნედლეური არის 100% ბამბაური. Pasi, șocutele, pasi. Pasi, iscreba, magazinul, orilari, da, da, exlaram de merge, obsanuies, ziritat, da, moc idebuliaris, unac eroc indebiaris, nac erianic indebiaris, șematken loba, acovit uido, guacusehla, astrulie, da, halia, is maximalul, pasi, razet, canvat, hatesaris, verschlis, zapis, cantam, zatebulit indebi, romelicaris, antiseptic, uri, antibacteriul, iar oplian, epsperta, maximalul, atit, sau solienimam, Nu, acum, ca să vă spun, scris să piscan. Ația, în zilele mele, mă hrăbesc, șezlem, schoasco producte, se scot ca sindras. Da, nu, asta vei, când pauși obi, soții, când bătaie, sacrificiu. Pauși obi, tanertat, mă vedeau. Au țilebat, telio, ceahit, mă vedeau, nimic, am telit, rezga, mă obași, la o ceahit, are ce, se cneva, ca toalist, ne voli absolut. Rece, heba, compania Croatia Rent Coțius, romelit, zilem, s-a interesat, accesoare, psa, m-a zate, mușa, opt, trauze. Ok, are martor trauze, nu, ce, închide, sa, eu, liro. Twentiton moindomet, twentuiz gaketeba, sapulis, da, iki dan da, itzko, ez qualaferi, anu, khalsas moetsona da, gaogzeli. Avtan, gansakutrebit ari, kho, qavis kharisxi, qoveltvis mnishnalovania, sadats ar unda tsakhvidem soplios romelatkilshi, aghts gansakutrebulat amotsmeben da, nu etqoba vizualuratats, kho, ro shekheda, gansqovebulia, kho. Magram zalyan es rtuli protsesia, titkos. Ki, sakmaot, minda gitkhat, ro anu, kartul nedleuls viqenebt da, kartveli tsarmoevlebis tqavs viqenebt, qvela naketoba titkmis ari, khelit gakereli. Garda im didi ragatsa chantebis. Didi tqavis chantebis. Sa samtu khart produktsiis shezena ise. Chventan saghelosnoshi jerjerobit. Magazia. Ana ise realizeb. Kho, shabatiras bunebrevia karvaslashi vikrimebit, amaze 2 azri ar arsebs. Magram realizeba chem polat. Saheloșnodan, ki, ho. Magazia zgegmaut da, nu, ai nahot rogor zagveva sakme. Da randomat didia motkhona, eset sa interesuje. Motkhoma, motkhona sakmaot didia, chven davoiqet, anu sharshan pirlvat gamovchtit Fashion Week-ze, ho, da nu ikidan, esege ai nel. Ho, es is sfera, sadats momgoni dainteresebuli adamianebi ro ezeben da, ho, chven ar vitsodit, magram dges vitsit. Chvema maqorebelmas is dgheidan. Ki, da es ar ikneba ertadeti aghmochena, romelsats masuli adamianebi gaaketeben gamopenaze. Magalit წვენების თემა განსაკუთრებით მტკივნეული ალბათ ყველასთვის ხო იმიტომ რომ ხშირ შემთხვევაში რას ყიდულობთ არ ვიცით ამ შემთხვევაში აწერია რომ ეს არის უშაქრო და 100% არის ვაშლის წვენი და არა რაღაცა დანამატები თან ნატურალურია როგორ აკეთებენ ახლა მე ვიცი წარმოებით ამიხსნა ეს ანუ აი ვაშლის წვენს რო კარგად ესე ვთქვათ აი ბადაგად თითქმის აქცევენ ის უკვე თავისთავად უკვე კონცენტრირებული არის თითქმის მასში და აი ამას ურევენ სხვა წვენში და აი უშაქრო აი გასინჯე ძალიან მაგარია რა გასინჯო ახალი აი მაგისთვის არის აქ ეს მაგვენი პორტოფოლიო ვანდაჯვენი ეს არის ხო ფასი არის ძალიან საინტერესო ამ შემთხვევაში იმიტომ რომ ბუნებრივია როცა რაღაც არის ნატურალური ის ვერ იქნება იგივე ფასი რაც მართალი ბზანდებით აბსოლუტურად ფასი აი როშია და როთ არაფრით არ არის
importurile din echipa. Ei sare magalitate 3 litri, ho. Atidan tormet la ram de aric selși. Absolut urat, modese cu atât normaluri pasiaris. Zalian game realia, dar plus tun șeputu, a ki se tiro mai asfla rom gindo de tadamians picnic ze, zalian musa herhebi șeputu. Tan șignit tu ia gonkani, vom lida nas ashamra. Ida e naturaluri game o igrznova. Ki, am zis Restorane, pșiro, desat, bune privieșe, o tuer, trebuie să arti stage mai unepe, cu surs, cu atat, cu ens. Restorane, pșiro, trebuie să realizezi cartuli, ai am companie, stundat, cu ens, este când am companie, este să-ți alian cartuli, și ți-am arhihar. Rodesat cartul producției. Te nehați mai bucur, repet, m-am și întrebat și vi s-au obrăt cu enzemere. Isit cum nici nu au venit, și a putut să-mi zate bulie să cartulă și dar am de nie de mine, am văzut pe și cartul, și a putut să-i sete la mezie, dar prezenta beluri pe un ragaț a zemet cu alea. Iter, acum sunt da. Iter, acum sunt da. Iter, acum sunt da. Ai, rasat scuie să are hiti producții, armele va suera să rebe, nimeni nu-ți rapa de hiti. Corect, că și-am uierit, da, vei bua, hei, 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 armele va să-ți rebe, pare că nu-i mai rea, tu ești o de vină, da? Magram, martla, ai, arave în scoara, că te-ai, ahali hituri producții, asta e tot. Ai, ce ai avut, tu gândeai, tot ne-a dat mie, ai fotos, roșie, hei, da, uite, se mi-a hotăba, hai, ah, snagan, marte, barda, ci, nu, gemul ne baze sau barze, metia, ne pira, ce ai, este barda, vici, azi, la paracop. Ai, rota, ai, bebuși, Cimțoane țară, șavi țară, se haez, da, sa, e nebeli variante, ți-am auzit, magram, arisa se ve, etgera de psi, ca că te buli variante, spașori se haez, cehetis tuis, ramdine de susi, tres, tuitaven, cehetis tuis, ca cu partia, ca sa zona de exporte. Da, ciurcela? Da, ciurcela, ciurcela. Pe poștă, ciurcela. Salen, magari, ciurcela, tans, hota, ciurcela, tu ai nesnebat, tu te-am scaus, nu e hlaris, dacă umși. Pagum și aris, este chiar adevărat, mai cu cea și roi rideva, dar tu eri adevărat, este sische. Ai grearis, alien, originalul șeputul, pagum și. Nu, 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 Esme gasinjot, zalien magari arasa. Sanam davasrulebt, bunebrivi ak aris mkholod mtsire natsili da chuan tkvi tsarmodgenili im produktsiis, romelits tsarmodgenili ikneba uko Karvaslashi 26 da 27-chi. Es aris pirveli shemtkhova, magram saintereso miigebs tu ara es regularul khasiats uko. Chuan ano Karvasla, savaçlo biznes tsentri Karvasla da kamozroba karji moqadinebuli vart, ro es eti khonizebi khshiad gavaketot, ara tsaritsat shertkhla sheba upro khshiradats ki. Ra tkvan qolper damoqede Am șabat cu izgonit zi, baza, te halhis de interese, baza, tumca, picropro, ucoe, sakma, odidica, mahma, oreba, mi-i vireta, m-am gonit, au celebat, gava, mi-i orebta, m-am gonit. Nu, ce-am rămas, mi-i divertă, veste, rebit, gava, gama, nepta, vizent, eshon vizit, ucoe. Da, ahlar, sam zarulos, unda, gada, vizit, ucoe, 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 Chilis guezeli, dar o gurtele am tăcut, știi că trebuie nebismeri, chilis camoi, că nu trebuie să așchi, dacă trebuie, dar am colapere uște, ba, am arătat cele brib, n-am tăcut. Vina că m-am nebismeroli. Rad cum am unde mai mers, umbrep să unde dau, tu mă te scovari. Am și am tăcut și mă scovari. Mes mi s-a rămzali aici, dar că am nebăbarat să te așchi. Umbrep dau, mă pauză. Umbrep zali an tîi mătul pat vut, chrat studia și mă putea nebisti, dar mă te bemski surve. Autor bate să deschide vizion de construcție, producție, scrie de debit, reclamistul a ceva să Ilias, vom și dobe, bitam. Ilias, zali Ian tîi mătul pat imiștu și ro. Este tîi gembrieli trec condă, dar meu picrop imdenet mai cuva. Ședere bit marti bicar zabi arti. Ei zali Ian. Კრატიული კერძები გაგვაცნო რომლის გაკეთებაც ჩვენ დიასახლისებს მე ვფიქრობ არ გაუჭირდებათ და ალბათ მათი მხრიდან მადლობა იმისთვის რომ განდიდრდა მათი რეცეპტების ჩამონათვალი. ილია მე იმედი მაქვს რომ შენ ჩვენთან ხშირად მოხვალ სტუმრად და ჩვენთან იქნები და თან მოამზადებ უგემრიელეს კერძებს. გვეცდები აუცილებლად. ძალიან დიდი მადლობა ერთმანეთს უნდათ 26 და 27 ქარვასლაში დაბრუნდებით. Სულ ცოტა ხნით შევიდიან და დაბრუნდებით უკვე რეკლამის შემდეგ.